მადლობა თამამ ჩემისთვის. წამება კეთევან დედოფლის ახალნაწერთა ეროვნულ ცენტრში თეიმურაზ პირველის პოემის ახალი გამოცემის პრეზენტაცია გამართება. ჩვენამდე ხელნაწერის ავტოგრაფიულ ნუსხას არ მოუღწევია, შესაბამისად კრიტიკულად დადგენილი ტექსტი შეჯერდა მე-18 საუკუნის ხელნაწერების შედარების შედეგად. ახალი გამოცემის ავტორი თეა ქართველიშვილი და რედაქტორი მიხეილ ქავთარი არიან დღეს ჩვენი გამოცემის სტუმრები. მოგესალმებით, დილომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან. მე ხელთ მაქვს ახალი გამოცემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პირველი ქართული ისტორიული პოემა, რომელსაც საქართველოს და გვაქვს მანამდე ჩვენ თქვა დავით აღმაშენებლის გალობანი სინანულის ანი თამარ მეფის ლექსი შემოჩენილი, მაგრამ ეს არის ქართველი მეფის მიერ დაწერილი ფაქტიურად ისტორიული წყარო და ღირებულია იმითაც, რომ თავად მეფის პოზიცია არის მეფის დამოკიდებულება მიმდინარე მოვლენებისადმი დაფიქსირებული. მიუხედავად იმისა, რომ თეიმურაზმა დედას მიუძღვნა ეს პოემა და ძირითადად აქ აღწერილია ქეთევან დედოფლის ტყვეტყოფნის პერიოდი შირაში და მისი წამება დეტალურად, წამების სცენა არის აღწერილი და რასაკვირველია, თეიმურაზი აქ ვერ ასწდებოდა თავის პირად ემოციებს და დამოკიდებულებას დედის მიმართ, მიუხედავად წამების მიმართ. მიუხედავად ამისა, პოემაში ზოგადად კარგად ჩანს და კარგად იგრძნობა თეიმურაზის პოზიცია იმ პერიოდში მიმდინარე მოვლენებისადმი და მისი დამოკიდებულება. კი ბატონო, ამაზე კიდე უფრო ღრმად ვისაუბროთ. მანამდე ბატონო მიხეილ, ეს არის ტექსტი, რომელსაც თან ახლავს ახსნები, ხო, შეფასებები. ამ მხრივ რამდენად საინტერესო ეს გამოცემა? მანამ მაგაზე პასუხს გაგცემ, უნდა გითხრათ, რომ ქალბატონი თეა ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო, როდესაც ამ ციგზე დაიწყო მუშაობა. თეიმურაზ პირველი გახლდათ ის კაცი, რომლის შემოქმედება ქართულ წერილობაში მეტნაკლებად კი თითქმის დამუშავებული იყო. თავმოყრილი იყო 40-მდე ხელნაწერი, რომლიდანაც გაკეთდა ორი გამოცემა, არაჩვეულებრივი, ჯაკომიესა და ალექსანდრე ბარამიძის ხელმძღვანელობით. და ეს გამოცემა შეფასებული იყო კორნელი კეგელიძის მიერ, მერი გოგოშვილის მიერ და სხვებისა და სხვების მიერ. ამიტომ აი ეს თქვენ ახლა მკითხეთ, ეს არის სწორედ ის სიახლე და ის განსაკუთრებულობა ამ წიგნისა, რომელიც მერსმე განსხვავდება იმ ძველი მერსმე გამოცემებისაგან. რამდენად საინტერესოა ეს დანარჩენი, რაც ახლავს, რას მივიღებთ ის ეს თქვა, ეს არ დასრულო კითხვა აქამდე. ეხლა ახასია, ასე უნდა გაისვას კითხვა, აი ამ დიდი ლიტერატურიდან, რომელიც საკითხოს დაჭირდა ავტორს და რომელიც გამოყენებას დაჭირდა, რა გააკეთა მან, რა შემატა იმ საქმეს, რაც იყო და რა დაინახა ისეთი, რომელიც ამ დიდი მკვლევრების მიერ ვერ იყო გაკეთებული. მე ფაქტს აღსახელებ, მან დაიწყო დასახელებული ერთი ქალი, თინათინი. თინათინ ძიბა, ხო, ეს არის მიღებული ჩვენი მეცნიერებისგან მიღებული ასეთი ფაქტი, რომ იყო თეიმურაზ ქეთევანის მასნობი მოსამსახურე პერსონა. მაგრამ სწორედ აი ამ ქედან, აი კონკრეტული ფაქტების გაანალიზების შედეგად ავტორი ამ შესანიშნავი წიგნისა მივიდა იმ დასკვნას, რომ ეს კლადასი არ არის. კლადასი არ არის, მოსამსახურე პერსონალი კი არ იყო მარტო, არამედ იყო იმ განწყობისა და იმ სულისკვეთების მქონე ქალი, რომელიცაც სრულდებოდა თვით ქეთევანი. ამიტომ აი ესეთი სიახლეები და სიახლეები თვითონ პოემის ტექსტების შეფასებაში და ანალიზში იმ სიტუაციისა, რომელიც გადმოცემულია ამ თხზულებაში, არის იმდენად საინტერესო, ძალიან დაგხვდება ამ ფურცლებზე, ამ წიგნის ფურცლებზე. კი ბატონო, თე ასევე მნიშვნელოვანი არის თეიმურაზის დამოკიდებულება იმამყოლი ხანის მიმართ. დიახ, აქაც ახალი ფაქტორები გამოჩნდა აქამდე. დიახ, აი პოემაში სწორედ ჩვენ პოემა განხილეთ როგორც საისტორიო წყარო, ზოგადად აქამდე პოემა არ ყოფილა ასე შეფასებული და ასე განხილული და მიზანიც ეს იყო, როდესაც მასზე დაიწყეთ მუშაობა, რომ როგორც საისტორიო წყარო ასე დაგვენახა და ძალიან საინტერესო ფაქტები ამოვიდა ზედაპირზე, რაც იყო ნაკლები რასაკვირველია ქართული ისტორიოგრაფიაში, მაგრამ მოგეხსენებათ
ქეთევან დედოფალი, როდესაც შირაში ტყვედ იმყოფებოდა, ნუ მთელი 10 წელი იყო ის ირანში ტყვედ. ამ დროს შირაზის მართველი გახდათ იმამ ყულიხან უნდილაძე. უნდილაძეები წარმოშობით ქართველები იყვნენ. მათი მამა ალავერდი ხან უნდილაძე იყო ცნობილი მოღვაწე სეფიანთა ირანის სამეფო კარზე. ფაქტიურად შაჰ-აბას პირველის მთელი წარმატებები შეიძლება თავისუფლად ვთქვა, რომ ემყარება ალავერდი ხან უნდილაძის რეფორმებს და სხვათა შორის როგორც ევროპელი ავტორები ამბობენ, შაჰ-აბასი ასეთ რაღაცას ამბობდა, რომ მე მემორჩილება მთელი ირანი და მე მემორჩილები ალავერდი ხან უნდილაძესო. და ალავერდი ხანის გარდაცვალების მერე მისი შვილები იმამ ყულიხან უნდილაძე და დაუთ ხან უნდილაძე გახდნენ დიდგვაროვნები და დიდკაცები სეფიანთა ირანისა და იმამ ყულიხანი იყო შირაზის მართველი. სწორედ იმამ ყულიხანს ჩააბარა ქეთევან დედოფალი. ავტორების ნაწილი თვლის, რომ ქეთევანის წამების ინიციატორი არის სწორედ იმამ ყულიხანი და ზოგიერთი მეცნიერი კითხვასაც სვამს, რომ თეიმურაზი ძალიან კეთილგანწყობილია მის მიმართ და რატომ არის ასეთი კეთილგანწყობილი, როგორ შეიძლება ართოვანებს გამოხატოს იმ ადამიანის მიმართ იყოს კეთილგანწყობილი, ვინც დედამისი აწამა. რეალურად ასე არისო, რა თქმა უნდა, ქეთევან დედოფლის წამების ავტორი და ინიციატორი და გადაწყვეტილების მიღების იყო შაჰ-აბას პირველი. რაც შეეხება იმამ ყულიხან უნდილაძეს, თეიმურას და ზოგადად უნდილაძეებს, დაუთხანსაც და იმამ ყულიხანსაც მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთთან და ისინი აწყობდნენ ანტიირანულ აჯანყებას. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით თეიმურაზმა ელჩიც კი გააგზავნა ნიკოლოზ ირუბაქიძე ჩოლოყაშვილი, იგივე ნიკიფორე ირბახი ევროპაში და იგი შეხვდა ესპანეთის ხელისუფლებას, სადაც წარუდგინა ჯერ ანტიირანული პროექტი, თუმცა ამით არ დაინტერესდა ესპანეთის ხელისუფლება და შემდეგ უკვე ანტიოსმალური კოალიცია შესთავაზა, რომელიც ორ ხდომაზე განეხილეს ესპანეთში. მაგრამ ესეც არ განხორციელებულა. თავისთავად საინტერესოა ის ფაქტი, რომ როდესაც უნდილაძეების შეთქმულება გამჟღავნდა, შაჰ-აბასი უკვე გარდაცვლილი იყო და ამ დროს ირანს მართავს მისი შვილიშვილი სეფი პირველი, აი ამ შეთქმულების მონაწილე იყო თეიმურაზი. და ისინი როგორც ჩანს ერთობლივად გეგმავდნენ შახსეფის ტახტიდან ჩამოგდებას და თუ კი უნდილაძეები ავიდოდნენ, უბრალოდ უნდილაძეები თავის კანდიდატურას აიყვანდნენ ტახტზე, ამით თეიმურაზიც დიდ გარანტიებს მიიღებდა სამეფო კარზე. დღეს არის დაგეგმილი პრეზენტაცია გამოცემის. რომელ საათზე? სად? ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 3 საათი არის დაგეგმილი ეს პრეზენტაცია. მადლობა. იმის რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმრები და გაგოცენთ ეს გამოცემა, რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებას. დილის გადაცემაში კი რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დაბრუნდებით დროებით.